ოპოზიციას არათუ ყური აუწიეს, არამედ გადაულად გაულაწუნეს და ყურები დაახიესო. ასე გაიგო და აღიქვა გუშინდელი ხანგრძლივის ხდომის შინაარსი სენატში ოცნების დეპუტატმა. გუშინ ხელისუფლებას ყურები შეიძლება არ მოახიეს, მაგრამ ყურში ხელი ნამდვილად მოკიდეს. ასე უპასუხა ნათქვამის თავისებურად გამგებს ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა. ასეა თუ ისე გუშინ ღამით საქართველოსი ყურები მართლა ბერს ჰქონდა აწითლებული და გვეწოდა. ზოგს იმის გამო რომ მართლა შეგვცხვა რომ ასეთ მდგომარეობაში ჩავიგდეთ თავი რომ ამერიკელების საყვარელ და საამაყო მეგობრობის ქვეყანაზე ასეთ მძიმე შეფასებებს ვისმენთ. ზოგს კი მარტო იმის გამო რომ ოკეანის მიღმა ჩვენზე ამდენს ლაპარაკობთ. ამერიკის სენატის საგარეო კომიტეტის ხდომაზე საუბრობდნენ ქვეყანაზე, სადაც განხილვაში მონაწილე სენატორებისა და სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნების აზრით არის ლეგიტიმურობის ზღვარზე მყოფი არჩევნები, ოლიგარქიული მმართველობა, პოლიტიკური პატიმრები, კლანის მიერ მართული სასამართლო, ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა ამომრჩეველზე, მედიაზე, სამოქალაქო სექტორზე, წაშლილი ზღვარი მართველ პარტიასა და სახელმწიფო შორის, მიტაცებული სახელმწიფო ინსტიტუტები და კიდევ სხვა უამრავი პრობლემა და ყველა ეს სიტყვა და ეს ფრაზა სწორედ ამ სენატის მოსმენაზე იყო. ჩვენ და სამწუხარო და სამარცხინოთ ეს ქვეყანა არც რუსეთია, არც ბელორუსი, არამედ დღევანდელი საქართველო, რომელსაც სულ უფრო ცოტა საერთო აქვს დემოკრატიულ ღირებულებებთან. თუმცა საბედნიეროდ ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ არსებობს თავისუფალი მედია, აქტიური სამოქალაქო სექტორი და ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი, რომელსაც აქვს წინააღმდეგობის გაწევისა და მეტიც არჩევნებში გამარჯვების შესაძლებლობა. ამიტომაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები კვლავ ცდილობენ მაქსიმალურად დაინდონ ქართული სახელმწიფო შესაძლებლობა მისცენ ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც, რომ გამოსავალი მათ შორის კომპრომისული შეთანხმების შედეგი იყოს. გამოსავალი იმ უმძიმესი კრიზისიდან, რომელიც თუ ვერ მოგვარდა, საბოლოო დააზიანებს ქვეყანას და ქართულ ხალხს და ბოლომდე კარს გაუღებს რუსულ ინტერესებს.